ლეგინი და შეგიძლია შემოხვიდე წაიყვე. მე დავაბრუნდებ დავზვირებ. თუ ვინ ოპა შეიძლება აი იცი, და შეგიძლია. არაფერი არ არის. დაჩი პროფესიონალი არის რა, სულ იცი ცარიელი მაზით არის. ამ აბიუს ამბეს მზად არის. ვის ულოცავ ბიჭი? რატო შემომარტო? ვის ულოც, ვის აში? ეს სანამ ის წაიღებს შევიჭყობთ. სადო გაქვს? მოიცა, მოიცა, უბრალოდ რატო არ მოკვდა ბომბი, მანდა კიდე. ტაჩის მიაქ. კაი არ და. არა, ტორტული წაიღე რა ბა. ტორტუგინი წაიღე. ბოჭი გააშეშ. ნუ. წაიღე ტორტუგინი შენ. ბოჭი, უკან მოიპარო. სად გამოვაგდებ? იპარო, იპარო, დამიცავ. Santa hotspot. დაიცავ. აბა, აბა, აბა. აბა დაჩი. მოდი, აბა წაიღე. აბა, უკან მოვიდა. აა, ისე ქვე. აი ეგრე გინდა შენ. და ხო ვაჩუქე და მოვპარეთ რა, ნაჩუქარი ხო იყო? ნაჩუქარის უკან დაბრუნება არ შეიძლება. აა, რატომ იქ? კაი, შე გაატარე, გაატარე. ის ტურენტი შენია? აუ როგორ შეიტანს ეხა ხო? არა, კუთხიდან შეიტანს. არა, აბა ისე. ო, მოასწრო, პროფესიონალია. რა არ დაუდო ნახე ტურენტი. ტორტუგინს ვერ წაიღებ შანსი არა. არაფერი, არაფერი. გამოუსვი ეგრე. არ გაატანო, არ გაატანო. და ხო ისეთები კიდე ხშირად ჩავატაროთ ხოლმე. და წავიდა, შემოდი, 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 შემოდი. დავაი, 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 დავაი. ოი, დავაი, აბა, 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 ეხლა ნახე, დასპაუნდა, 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 წავიდა. სად არის? არავინ არ არის? აი, ო, ო, რა იქა უნთები? ვაიმე, ვაიმე, რა ბაზები ჩემოდიან? მგონი ჩემ ბაზებზე კაი ბაზები ჩემოდიან. ვინ რას წაიღებს? აბა ერთი ნახოთ. ყველაზე ძვრიანი სანტა არის ამისთვის. ვერ შემოვხდი. მე-15 ხარ რიგში, ხო? აუ მე სახე. არა, არა. ოპა, სანტას მოკიდეს ხელი უკვე. წაიღო? ვაიმე, ვაიმე, მეთქი всё პირველივეზე წაიღებს ბენ სანტას თუ ხო ლაიქები გამოვიტანოთ. არხი გამოვიწეროთ, ხშირად ჩავატაროთ ხოლმე ესეთი ამბები რა. პირდაპირ უმარტივესად გავაკეთოთ ეგ ამბავი რა. ბევრი ბევრი ლაიქი გამოვშავთ, უფრო და უფრო მაგარი რაღაცები ისე ბრძოლები ჩავატაროთ. ოპა, ოპა, წაიღო? წაიღო, ხატო პირველივეზე არ გამოვიდა, მე ეხლა ბიჭო უნდა გაიქცეს თან სერვერიდან. არა, აგრძელებს. და მე ყველა ვარიანტში გავიქცეოდი სერვერიდან, იმიტომ შეიძლება ეხლა მაგას და შევარდნე. ჩემი ბაზის მაგივრად. და ეგეთი სახიფათოები ხდება. ერთხელ ვიღაცა 100 რაღაცი თუ შემოვიდა, გახსოვს იმას რო წართვეს და მე არაფერი აღარ წამართვეს? ანუ ტყილად იყავით, მაგ ტყილად იყავით, თქვენი ბაზები უფრო სახიფათო მდგომარეობაშია. გააკეთეთ, ასე მოხდა, ანუ სხვამ წაართვა სხვას. Discord-იდან გააკეთე შევარდნა? აუ, Discord-იდან წაართმევდნენ, აბა რას იზამ. Discord-ից ხდება ხოლმე ხალხო როგორც გაიგეთ. გამოწერას ესეთი Discord-ში შეირბინეთ. ლევანაც ჩაატარებს და მერე. ოპა, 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 დამიბრუნეო, ოპა, ვიღაცას წაართვეს რაღაცა და ეხლა დასდევს, დამიბრუნეო. შენ უფო, რამდენჯერ უნდა გაგაფრთხილო შევარდნებზე. რა წაართვეს ეგეთი ნეტა? ეს არის, ამას წაართვეს რაღაცა. რაღაცა მაგრები კი აქვს. კიდეც შეიძლება წაართვონ ისეთ ბაზა. აუ, რამდენჯერ უნდა გაგაფრთხილოთ რა. შევარდნებზე ისეთი აკაუნტი არ შემოხვიდეთ, სადაც თქვენთან უფრო მაგარი რაღაცა დევს ვიდრე ჩემ ბაზაზე. რატო შემოდიხარ საერთოდ 100 მილიონიანი აკაუნტი, რატო შემოდიხარ მილიონის ასაღებად? ჩემი ბაზაშია. აუ, შენ აუ, რა ბაზი ჩემოვიდა. რა ბაზები ჩემოდიხარ, ხალხო? კაი, ვის ისა, ეცადეთ რომ გაიქცეთ სერვერიდან, თორე ესე რა ის არის, ანუ თქვენი ბრეინროთი დაიჭერთ ყველა ძვირიანი და გათიშეთ თამაში. რა ისე რომ მიხვდა ის გაიქცა სერვერიდან. რა ბაზები ჩემოდიხართ მეღადავები, ჩემი ბაზა არის ყველაზე ბანძი ხა ამ ბაზაზე. რისთვის შემოდიხართ თუ უკეთესი გაქვს? ანუ დაუთმეთ ადგილები იმათ მაინც ვისაც არა აქვს. ღირსები არ არიან ეხა უბრალოდ ღირსებიც კი არიან ისინი მოთამაშეები, ვინცაც მაგარი ბაზა აქვს და შემოდის რაღაცა მილიონიანის წასაღებად და ორი მილიონის წასაღებად. ხალხო გაჩარჩეთ მაგეთები. ეგეთი ანუ რეალურად უკვე აღარ ვიცი ვისკენ უნდა იყო, ხო? რეალურად განსაზრდად შემოდის ხალხები. შენ კიდე შემოდიხარ 100 მილიონი. რა თქმა უნდა, შენს კი წამოვა ყურადღება. პირდაპირ ავტომატურად. ხო, ესენი არავის არ მიაქვს როგორც ჩანს. არავის არაფერთ აღარ აინტერესებს რა. ეგეთი ამბავია აშკარად. PvP ვიმე უნდა, PvP არ არის ფაქტიურად. ოპ, ოპა, შემიშლია. წაიღებს? ო, უკვე იქ ერთმანეთის ბაზაზე არიან იქ გადასულები. ო, ო, დაუთმო? არ დაუთმო, ნახე, ოღონდ ვერ მიასწრო? დაეწია ბიჭო, მაინც ტორტუგინი არ გაატანა ჩემი ტორტუგინი არ გაატანეს კაცს. მეორე ხსდა. ვერავინ არ დაეწია ბიჭო. ტორტუგინი არ შეარგო უბრალოდ რა ვის გაუცალო? ვიღაცა უჩინარი არის იქ. ვაიმე, მან წაიღო ტორტუგინი? ვაიმე, ტორტუგინების გამო რეები ხდება ტორტუგინის გამო. სახის ანგძრობენ ერთმანეთს ტორტუგინის გამო. ვაიმე რეები. ტორტუგინიზე უფრო მაგარი ბრძოლა წავიდა ვიდრე სანტაზე. იმ სანტამ ახი ბოლოს შეიტანა. აი, ისა ის გენიალური ნოლიანი აკაუნტი ჩემოვარდა. და მერომე ჰოპ ჰოპ ჰოპ. ეგ არის წაიღო ტორტუგინი? რატო ვერ შეაქვს? სხვის ბაზაზე მივიდა მეყადავები. სხვის ბაზაზე მივიდა. რანაირად მივიდა სხვის ბაზაზე? რანაირად მივიდა სხვის ბაზაზე? ესეთი რაღაც პირველად დავინა. და რამდენი ხანია ეწვალა შესვლაზე? რაღაცა სხვა დონის მოთამაშეებთან. ო, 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 აქ რა ხდება? всё, всё, სერვერი გასათიშია აშკარად უკვე ვინ ვის რას პარავს უკვე აღარ ვიცით. ჩემ ბაზაში, ესენი რავი რა ხდება აქ, ვერ გავიგე ვის რას პარავენ. რა წაართვა ეგეთი, რო გაგიჟდა სულ? ამან წაართვა? ნუ სეკრეტ ლაქის მოგვცემო კომენტარებში წერე დამიმატებო. არ მინდა, არ მინდა, მადლობთ. და აქა-იქა რაღაცეები რამდენიმე მომწერა და იქ დავამატოს რომ მივცეო და არ უნდა ხალხო აშკარად მაშინ ამის გამო. აუ. კაი, ითიშება სერვერი რო რამე. რავი, რამდენჯერ უნდა გაგაფრთხილოთ აღარ ვიცი, რავი, რამდენ სტრიმზე უნდა გაგაფრთხილოთ. ეგ ამბავი. აბა ვნახოთ ეხა ვინ და როგორ შემოვარდება, ხა ხო არ გავიწყებათ ლაიქები, გამოწერები, რომ ესეთი რიგში შევარდნები უნდა გავაკეთოთ ბევრი რა, ერთ წლის ისეთი შევარდნა უნდა გავაკეთო, რომ სულ 20 მილიონიანები იყოს სავსე ბაზა. და მერე ნახეთ რა იქნება ვაფშე. ოპა, ოპა, შემოვიდა. აბა ნახოთ. ნახოთ როგორ ჩაივლის ეს ამბავი. აი, მშვენიერი ბაზა, არაფერი არა აქვს. 2 მილიონიანი ბიანი აქვს. ამა რო წაიღო, ო, ტო-ტო-ტოს მოკიდა ხელი ვიღაცამ უკვე. და დაიძრა. ვერავი ვერ ხათა ბოლო წამის ბოლო მე მილიარდ წამში შემოარტყეს უბრალოდ. ოპა, იქ რაღაცა დააგდო, მაიმუნობა მახე. აუ, მეთქი რომ გაიტანათ ხო და რატო ტო-ტო-ტო მაგრად უნდათ ხო? ტო-ტო-ტოზე წავიდა მაგარი ბრძოლა. ოპ, იქიდან აუ ტო-ტო-ტოს გამო მგონი სიგიჟეები მოხდება ეხლა. ტო-ტო-ტოს გამო არ მგონი ისე წავა რომ ყველა ტო-ტო-ტომდე იბრძოლებს და ესენი სულ ისე იდგებიან. ქანავ-ქანავში იქნებიან მთელი ცხოვრება. რა ღადოფ ერთი წაიღო? წაიღო? ვერ წაიღო, ღადოფ ნახე, აი ეგ იყო. კაცი იდგა იქ. აი ეგ იდგა უკვე და всё გატანილი ქონდა. ვერანაირი ვერაფერი უბრალოდ. ტრიპიტი ტრაბალები და ტიპესები. რა ხდება რა? ტრიპიტი ტრაბალები და ტიპესები. რა ხდება რა ხდება? სხვის ბაზებზე დადიან თუ აი ეს დაფრინავს უბრალოდ. ოპ, ჩავიდა, წავიდა, ჩაერთო ამბები. ოპა, ტრიპიტი წაიღო. ტოტო ჯერჯერობით ისე ვერაფერი ვერ წაიღო, ვერავინ თუ მე მეჩვენება უბრალოდ. რა ხდება? ოპა. ეს რამდენი ეს მილიონიანია მგონი უბრალოდ გოლდი და всё გაიტანა. თუ ვერ, აა მეთქი თავის ეს არის ამის ბაზა თქო. პირველი იყო 7 მილიონიანი. პირველი ერთი წავიდა, ტო-ტო-ტო ტრიპიტი ტაპატი. მგონი ეხა ისე ისეთები არიან შემოსულები ეს მაგალითად. ქვია ამას. კუტკუ ისედაც მაგარი ბაზა აქვს და რაც უნდა აქ რო შემოდეს. მგონი ხალხი უბრალოდ იმისთვის შემოდის, რომ შეეჯიბროს ერთმანეთს წართმევაში რაღაცა უკვე ეგეთი აზარტით შემოდიან ზოგი რა, იმისთვის კი არა რაღაცა მაგარი ბნერად თუ უბრალოდ შესაჯიბრებლად. მგონი რაღაც ეგ მე პირადად შევიდოდი ეხა მაგის გამო რა, მაინტერესებს აბა თუ გამოვაძავენ ერთ ბრეინროტს მაინც ამდენ მოებრძოლში ყველა ერთი ბაზისთვის ბრძოლობს. ოპა, ახალი OG იქნებაო, სემაც გაგვაგებინეს, ე ვიცი წემ. ვიცი წემ, ყველაფერი ვიცი ჩემი ძმა. ვიცით ყველაფერი ეგ ამბავია. Most common ყველაზე იშვიათი OG იქნებაო ესაო. Before-ზე მიულია. აა, მიული მაინც ყველაზე იშვიათი იქნებაო. აა, მიული, ანუ სუპერ იშვიათი არის მიული. რატო არ ისეთი იშვიათი მიული? წაიღო ვიღაცა? ვაიმე, წაუღიათ. ვინ წაიღო, არ შემომჩნია. მე რას ვფიქრობ, ის სპინი დავატრიალო თუ არ დავატრიალო? უნდა დავატრიალო, მე დავატრიალებ ყველა ვარიანტში. იმიტომ მაღაზია აღარ იქნება წესი და სპინიც აღარ იქნება და დავატრიალებ აი. აი მაღალზე რო დავაბრუნოთ მერე. რაღაცა ვინ წაიღო ტოტო ვერ დავინახე. მგონი წავიდათ რა. ამან მე ვერაფერი ვერ აიღო, გვერდით დგას და ვერაფერი წაიღო, თუ ეგ დაიმონდი აღებული აქვს ნეტა. აბა გადავხედოთ. აუ, ზღვის ბაზებზე მიდის უკვე ბრძოლა? ოპ, ახალი შემოვიდა ნოლიანი ბაზით. ტოტო ვერსად ვერ ვხედავ და აი აი, ამას წაუღია. ტრ ტრ წაუღია ტოტო. გენიალურია. გენიალ, ყველამ თავის სახელი იპოვა ბიჭებო. თავის სახელის ბრინოთი წაიღო. ოპა და მაგის ბაზაზეა ბრძოლა. აუ მეთქი რა ხდება თქო. მაგის ბაზაზე იყო ბრძოლა. ტოტო სადაც წავიდა იქით გაგრძელდა. აი ტატო ტოტო შემოვიდა, აუ ტოტო წაიღეს ტატო ტოტო. დაგაგვიანდა. ვა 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 ჩაუარა, ჩაუარა. წავიდა. ფუტკოს მეორე მიაქვს უკვე სუპერ შტილერი არის უბრალოდ. ეს რა წამოიღე, ის რომ მილიონიანი? აუ უბრალოდ მოაქვს და მოაქვს მილიონები, სანამ ძინავს ყველას და სხვების ბაზას ებრძვიან, დაცალა უკვე ბაზა მილიონიანების ტარებით. ოპა, ის რაღაცას ეძებს იქ. წავიდა, წავიდა. მესამე მიაქვს უკვე ერთ კაცს მიაქვს ვაიმე გააჩერა. ოპა, სხვის ბაზაზე, სხვის ბაზაზე. რა შვები, რა შვები, რა შვები. სხვის ბაზაზე დავინახავ, ვეცდები შევაშერო ხოლმე. აი ესე. ოპ. რა ხდება? სხვის ბაზაზეა ყველა? აქედაც გაიტანეს. რაღაცა ვეღარ მიდის დიდად აქტიური ბრძოლები. რაღაცა ვეღარ მიდის ამბები. აა მაგარი ვიღაცები ყავს. ივენთი 12 არის ნახევარ საათში. ოპა, ტრიპიტი, ტრიპიტი, ტრიპიტები, ვსო. აი, უკვე განაწილდა ხალხი, ყველას თავისი თითო-თითო ტრიპიტი ყველა იმეს ბაზაზე. რაღაც ეგეთი აქცია არის. ერთი ტრიპიტი მიგაქვს, მეორე მოყვება პირდაპირ. ო, სატო წამოვიდა უკან? ტრიპიტიზე გაიქცა? Own skin. ოპ, რა გააკეთა? ზღვის ბაზაზე, ვაიმე რა გააკეთა ლეგენდა უბრალოდ. აქ შევიდა, დაინახეთ, აქ შევიდა, მიტრიალდა და იმის ბაზისკენ გაიქცა. აუ, რა გენიალურობა გააკეთა. შაშ ვინ იყო ეგ? რა ეწერა ნეტავ? აუ, რა მაგრა მოატრიალა ის, აბა ისად მინდაო, აბა ისად მინდა იქით სეკრეტი ალაგია ორი ცალიო მშვენიერიო და ეგ რაღაც მინდაო. რეები იყო რა 7 მილიონიანები ალაგია. აა, ამან წაიღო ორი ცალი, ეს ორი იყო ყველაზე ძვირიანი რა, ეს ბრეინროტი და ორივე ამან წაიღო. სიკო 1 2 3 თუ 1 1 2 2 3 3. აი ესეთ გენიალური სახელის პიროვნება. სო, გამიცარიელეს ბაზა. მეტი აქვე. ვერაფერი, წავედით ახლა 20 მილიონიანის გამარჯვებული ვიპოვეთ. ოპა. ავიდით აქედან. აქ ყოფნა უკვე სახიბა თუ არის?